პირველ რიგში კონკურსის შესახებ მინდა ვთქვა, რომ ძალიან კარგია ესეთი ფორმატით რომ მოხდა. პრეზიდენტმა თავისი ესე ვთქვათ, თავისი დისკრეციის ნაცვლად რომ პრეზიდენტ შეეძლო საერთოდ არანაირი კომისია არ შეექმნა, პირდაპირ მიიღო გადაწყვეტილება არანაირი კონკურსის, ანუ კონკურსი ნუ კანონში რაც წერია კი ბატონო, ინფორმით გამოეცხადებინა რაც კანონით და ეს ესე ვთქვათ ფორმალურად ამისი ვალდებულება კომისიის შექმნის ვალდებულება არ არსებობდა. პრეზიდენტმა ძალიან კარგი ნაბიჯი გადადგა, რომ ეს შერჩევაში ჩართო არასამთავრობო ორგანიზაციები, ასევე აკადემიური სექტორის წარმომადგენლები და თავისთავად პროცესი არის ძალიან კარგი. თუმცა ერთი სიტყვით მე მინდა ასევე თქვა, ჩემი კრიტიკაც ამ პროცესის მიმართ, მე ვფიქრობ დრო იყო საკმაოდ ცოტა. ანუ გამოყოფილი დრო, გასაუბრების დრო იყო ცოტა ჩემი აზრით, იმიტომ რომ არის ძალიან ბევრი საკითხი, რომელზედაც საინტერესო იყო ჩემთვის, საინტერესო იყო სხვა კანდიდატების მოსაზრებები და ალბათ სხვებისთვისაც საინტერესო იყო ჩემი მოსაზრებები. სასამართლოს თემა არის ძალიან კომპლექსური თემა და ერთ საათში და საათ ნახევარში ამ თემის გავლა ცოტა არ იყოს რთულია. ე დოკუმენტების ნაწილში გქონდათ რაიმე წარმოდგენილი, სადაც უფრო კი, რა საგურველი დოკუმენტი. სიმისეულად გაეცნობოდნენ თქვენს ხედვას. კი, ეს მომენტი აუცილებლად დავინიშნოთ. ჩვენ მე წარმოვადგინე სამოტივაციო წერილი სამგვერდიანი, სადაც ასევე დეტალურად წარმოვადგინე ჩემი ხედვები. მაგრამ იდეაში მე სამომავლოდ ვფიქრობ, რომ უფრო ხეგრძელვადიანი და უფრო ხანგრძლივი უნდა იყოს ესეთი გასაუბრებები ეს მომავლისათვის ვფიქრობ ესე. მით განსაკუთრებით თუ ასევე გავითვალისწინებთ უზენაეს სასამართლოს მოსამართლეებთან, როდესაც დაიწყო საჯარო რო გასაუბრებები, თვითონ მოსამართლეზე იყო თავიდან იყო 5 საათი, 6 საათი და იმ 6 საათის განმავლობაშიც ბოლომდე ვერ ხდებოდა ხოლმე ზოგ შემთხვევაში კანდიდატის ლუსტრაცია, ესე ვთქვათ. ამიტომ ეს არის ძალიან კარგი პროცესია, ძალიან კარგი პროცესია, თუმცა მე ვფიქრობ ხანძლიობა უფრო მეტი უნდა იყოს. ეხლა რაც შეეხება საბჭოში რა უნდა გააკეთოს კანდიდატმა, ჩვენ ვიცით რომ საკმაოდ რთული მდგომარეობა არის სასამართლო სისტემაში, იმ გაგებით რომ მთელი იუსტიციის საბჭო არის მოქცეული ერთი ჯგუფის ხელში. 2013 წლის შემდეგ, თუ აი დინამიკაში თუ შევხედავ თვითარებას, 2013 წლის შემდეგ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში ძალთა ბალანსი იყო, ესე იგი დაახლოებით იყო 70-30-ზე, ანუ 40-60-ზე და ასე შემდეგ. ანუ დაპირისპირება და სხვადასხვა ძალები იყვნენ, რაც ქართული ოცნება რომ მოვიდა ხელისუფლებაში, ორი ძალა იყო იქ იუსტიციის საბჭოში წარმოდგენილი. ერთი იყო მოსამართლეების კორპორაცია, აი ამ კლანის მეთაურობით წარმოდგენილი და მეორე აქეთ მხარეს იყო ქართული ოცნების მიერ შერჩეული გუნდი, რომელიც საბოლოო ჯამში უმრავლესობა არ აღმოჩნდა დამოუკიდებელი. იმიტომ რომ როდესაც 2015 წელს შედგა გარიგება და ქართული ოცნების მიერ შერჩეული არამოსამართლე ის გუნდი გადავიდა ჩინჩალაძე მურუსიძის მხარეს. მაგრამ ნუ ფაქტია, რომ იქ ძალთა ბალანსი იყო. შემდგომ 2017 წელს, მე მგონი 17-ში იყო ხო არჩევნები, საბჭოში შეირჩა, პრეზიდენტმა შეირჩა ნაზი ჯანეზაშვილი, პრეზიდენტმა შეირჩა არედოლიძე, პარლამენტმა შეირჩა ნაზი ჯანეზაშვილი, ასევე იყო იქ ერთი წევრი, რომელიც ნუ მეტნაკლებად ცდილობდა რაღაც ლავი, ესე ვთქვათ, დამოუკიდებელი პოზიცია ხანდახან მაინც ქონოდა და იქაც იყო, მოკლედ განსხვავებული აზრი არსებობდა საბჭოში. და ჩვენ ნახეთ რომ საბჭოში მუდმივად იყო დებატების, დისკუსიების, ხანდახან ძალიან გაცხარებული ფორუმი. 2000 ჯანიზაშვილს დოლიძეს დაუმთავრდათ მანდატი და იქაც ჩაიკეტა დასრულდა. გაუვიდა უფლებამოსილება და გაჩნდა 5 ვაკანსია საბჭოში პარლამენტის მხრიდან და ერთი ვაკანსია აგერ პრეზიდენტის მხრიდან. ჩვენ სხვადასხვაურის არასამთავრობო სექტორში არსებობდა ილუზია, რომ კონსტიტუცია ამ საკითხს კარგად მოწესრიგებდა და ქართული ოცნება ვერ შეძლებდა ერთპარტიულად 3/5-ის, ანუ 90 ხმის მოგროვებას. ჩვენ დიდი ხანით ფიქრობდით, რომ ოპოზიციაც მობილიზებული იყო, რომ ქართული ოცნებას არ ერთპარტიულად არ დაეკომპლექტებინა იუსტიციის საბჭო, მაგრამ მოხდა საინტერესო რამე, რომ ქართულმა ოცნებამ იყიდა დანარჩენი ხმები. ჩვეულებრივ იქ მედიაშიც გამოვიდა რამდენიმე შემთხვევა, როდესაც რაღაც გარიგების სანაცვლოდ ოპოზიციის რამდენიმე დეპუტატმა მხარი დაუჭირა ქართული ოცნების ბრმად, ეს ყოველგვარი კრიტიკის გარეშე დააჭირა ღილავს ხელი და დღეისათვის ქართულმა ოცნებამ დააკომპლექტა იუსტიციის უმაღლეს საბჭოს 15-დან 14 წევრი არის ქართული ოცნების მიერ და უბრალოდ კლანის პოლიტიკის გამტარებელი. ჯერჯერობით ასე ჩანს, ახლა მე შიგნით არ ვიცი კიდევ უფრო ვინ რა მოსაზრებაზეა, მაგრამ განსხვავებული
აზრი იქიდან აღარ ჩანს. თქვენ თუ გახდებით ამ ორგანოს ნაწილი, აი რა. ბატონო, და საინტერესო რა მინდა თქვა, ერთი რამ თქვა, იცი, იმ წევრებს, რასაც ჩვენ ვეძახით საზოგადოების წარმომადგენლები, დიდი არაფერი საერთო არ აქვს ფართო საზოგადოებასთან, იმიტომ რომ ისინი არ მოდიან არც კონფერენციებზე. ის წევრები, რომლებიც არასამთავრობო, უბრალოდ სამოქალაქო სექტორს უნდა წარმოადგენდნენ, არც კონფერენციებზე არ მოდიან, არც დისკუსიებში იღებენ მონაწილეობას, არც ტელევიზორში. მე არ მინახავს ტელევიზორში მოსულიყო რომელიმე წევრი და თავისი პოზიცია ეთქვა სასამართლო სისტემაში, ან დისკუსიაში შემოსულიყო, ან დებატებში შემოსულიყო. შესაბამისად, ფაქტიურად გამოვიდა, რომ საბჭო ჩაიკეტა იქ და არანაირი დისკუსია, არანაირი ასთან დაპირისპირება ამათი იქ აღარ არის და 14 ადამიანი არის ძირითადად ერთი და იგივე აზრზე. და ამ აზრს კარნახობს ჩინჩალაძე მურუსიძის ჯგუფი. გადაწყვეტილებას იღებს ჩინჩალაძე მურუსიძის ჯგუფი და ეს 14 ადამიანი ხელს უწევს ამ გადაწყვეტილებას. აი ესეთი სიტუაცია არის ახლა საბჭოში. ახლა იქ ერთი კაცი რას შეცვლის? ვერაფერს ვერ შეცვლის, ისევე როგორც ნაზი ჯანეზაშვილის დროს ის ვერ ახდენდა გადაწყვეტილებაზე ზეგავლენას. ან ნაზი ჯანეზაშვილი როცა ერთი იყო მარტო დარჩენი, ანუ ანადოლიძეს გაუვიდა უფლებამოსილება, დარჩა ჯანეზაშვილი და ის ვერ ახდენდა გადაწყვეტილებაზე ზეგავლენას, მაგრამ რას ალტერნატიული აზრი ვიგებდით რა ხდებოდა სისტემაში. მაგრამ რას აკეთებდა ჯანეზაშვილი? ჯანეზაშვილს გამოქონდა იქედან ალტერნატიული აზრი. ჯანეზაშვილი აყენებდა საბჭოს თომაზე თელრიგ საკითხებს, რასაც და შედიოდა კამათში და შედიოდა დისკუსიაში, იყო საჯარო ეცხლომები, საზოგადოება იგებდა სისტემაში არსებულ დისკუსიას, სადაც იყო ოპონენტი მხარეები და არსებობდა ოპონირება. შესაბამისად, ეს ფუნქცია ერთმა კაცმა დღეს უნდა გააკეთოს იმ იუსტიციის საბჭოში. იქ უნდა შეიყვანოს კამერები, იქ უნდა შეიყვანოს მედია და იქ უნდა შეიტანოს საზოგადოების შეკითხვები. ანუ კითხვის ნიშნები, რაც აქვს საზოგადოებას, ის უნდა წამოიღოს და საბჭოში უნდა შეიტანოს. და საბჭოდან უნდა გამოიტანოს ინფორმაცია და გააცნოს საზოგადოებას. აი, როდესაც თქვენ საუბრობთ საბჭოს ჩაკეტვაზე, მათ შორის გულისხმობთ პრეზიდენტის როლსაც, იმიტომ რომ აი თამარ ღვამინჩავა ჩვენ ვახსენეთ. კი, მე ვფიქრობ, ეს იყო პრეზიდენტის შეცდომა. არა, მე ვფიქრობ, პრეზიდენტმა დაუშვა შეცდომა თამარ ღვამინჩავას წარდგენით. მე იმედი მაქვს, რომ აქ ეს ოდესღაც პრეზიდენტი ამას თვითონაც აღიარებს, რომ შეცდომა იყო. აი, ეს გამოცდილება ხომ არ გახდა მათ შორის მიზეზი, რომ კომისიაზე გადავიდა უფრო ეს შერჩევის პროცესი? შეიძლება. აა, შეიძლება, რომ პრეზიდენტმა თავისი წარსულის წარე გამოცდილებით გადაწყვიტა, რომ კომისიას გადააბაროს ეს საკითხი, იმიტომ რომ ეს იყო შეცდომა. თამარ ღვამინჩავა აღმოჩნდა, როგორც თავიდანვეც ჩანდა, ნუ სხვა შემთხვევაში ამაზე მედიაშიც ბევრჯერ გაზღდა და თავიდანვეც ჩანდა, რომ მას რაღაც კავშირები ჰქონდა ამ კლანთან, თავიდანვე ჩანდა, რომ ის არ იქნებოდა კრიტიკული და მან რეალურად შეასრულა მეათე კაცის როლი. ანუ ვითარება იყო საკმაოდ, ვითარება იყო ასეთი, რომ კლანს ჭირდებოდა ერთი ადამიანი. 9 მოსამართლე არის იუსტიციის საბჭოში და ერთი არამოსამართლე. გადაწყვეტილებას იღებს 10 კაცი. 10 კაცი არის საკონტროლო პაკეტი. გადაწყვეტილებას იღებს 10 კაცი და კლანს შეირდებოდა ერთი ადამიანი და ის ერთი ადამიანი აღმოჩნდა თამარ ღვამინჩავა. და როგორც ჩანს, თანხმება ყოველთვის ასეთია ყოველ შემთხვევაში მონაცემი. საბჭოში საქმიანობასთან დაკავშირებით მინდა გითხოთ, ვიცით იქ თქვენ თუ აგირჩევენ რა გარემოც დაგხვდებათ, აი ეს რამდენად არის დაბრკოლება თქვენთვის მუშაობის ნაწილში? დიახ, მე მინდა ვთქვა, რომ რამდენიმე წევრს ვიცნობ პერსონალურად საბჭოში. მართალია, ისინი ახლა არიან სხვა ფლანგზე და სხვა ინტერესებს ემსახურებიან, მაგრამ შესაძლოა მე იმ ხალხთან რაღაც საერთო დისკუსიის რეჟიმი გამოვძებნო. თუ მე საბჭოში ამირჩევენ, შეიძლება მე შევიდე იმათთან კონსტრუქციულ დისკუსიაში. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მე რამე ღირებულების საკითხები მე უნდა დავთმო, ან რამე კომპრომისზე, ან რამე ისეთ კომპრომისზე წავიდე, რაც იქნება პრინციპების და ღირებულებების საწინააღმდეგო. ეხლა მე ვფიქრობ, რომ სასამართლო სისტემაში არსებობს საკმაოდ დიდი მუხტი, რომელიც პერიოდულად რაღაცნაირად წარმოჩინდებოდა, მაგრამ კვდებოდა. და დიდი ხანია ეს მუხტი განელდა და ეხლა, მაგრამ პოტენცია მაინც არის. მე მგონია, რომ სასამართლო სისტემაში არის იმის პოტენცია, რომ მოსამართლეთა გარკვეულმა ნაწილმა აი ამოიღოს ხმა და ისაუბროს იქ არსებულ პრობლემაზე. და ამ მუხტს ჭირდება მობილიზება. მართალი გითხრათ, ვერ გეტყვით ეს რაოდენობრივად რამდენი მოსამართლეა, ვინც ვიზე შეიძლება გაკეთდეს აქცენტი. მაგრამ რაღაც
რაღაც ბირთვი არსებობს, რაღაცა ჯგუფი, რაღაცა ბირთვი არსებობს, რაღაცა ბირთვი არსებობს, რომელთა მუშაობა შეიძლება ხვალვე. და რაღაცა ბირთვი რაღაცა ბირთვია, რომელთა მუშაობა შეიძლება ზეგ. ეხლა მე გასაუბრებაზე ვთქვი, რომ ჩემი პირველადი მოსაზრებით მთელი სისტემა არის დასაშლელი და თავიდან ასაწყობი. მაგრამ მე გასაუბრებაზე მართალიგით რა ესე ვთქვათ, დროც არ იყო რომ მე უფრო სიღრმეებში წავსულიყავი, მაგრამ მე ახლა დავამატებ, რომ გასაუბრება როდესაც თავდებოდა, ოღონდ მაშინ ვთქვი, რომ ჯერ პირველ რიგში უნდა ჩატარდეს შეფასება, ანუ ჩვენ უნდა გავიგოთ იქ რა რა დოზით არის დაზიანებული მთელი სასამართლო სისტემა. და ამის შემდეგ ასეთ მექანიზმად მათ შორის განიხილავთ აი ამ კეთილ სინდისიერების შემოწმების მექანიზმს, რასაც ევროკომისია ითხოვს. კი, რა საგვირველია, მაგრამ თუ სასამართლო სისტემა ისეა დაზიანებული, რომ მასშტაბები, ამ დაზიანების მასშტაბები არის ძალიან სიღრმისეული, მაშინ ამას ვეტინგი არ უშველის. ვეტინგს აქვს თავისი შეზღუდული ფარგლები და ვეტინგით ყველაფრის მოგვარება არ შეიძლება. თუ სასამართლო სისტემა ისეა მასშტაბურად დაზიანებული, რომ მისი გაჯანსაღება არის შეუძლებელი ვეტინგის მეშვეობით, მაშინ რჩება ორი გზა. მე გასაუბრებაზე ვთქვი, რომ არის მარტო ერთი გზა, მაგრამ სინამდვილეში შეიძლება იყოს ორი გზა. ერთი გზა შეიძლება იყოს ესე იგი რეორგანიზაცია და ყველა მოსამართლის გათავისუფლება და თავიდან შერჩევა მთელი სასამართლო კორპუსის. ეხლა მე გასაუბრებაზე დამისვის ესეთ შეკითხვა, რომ კონსტიტუციის წინააღმდეგი ხო არის ეს? ეს ეწინააღმდეგება კონსტიტუციას, ეს ეწინააღმდეგება ევროპულ ღირებულებას, სტაბილურობას, ეს ეწინააღმდეგება სამართლებრივი სისტემის სტაბილურობას და ასე შემდეგ. მაგრამ ჩვენ თუ გავაკეთებთ სიღრმისეულ შეფასებას და ვიტყვით, რომ ჩვენი სასამართლო ისეა დაზიანებული, რომ ამისი გამოსწორება არის შეუძლებელი, მაშინ ამ გზაზე ევროპა, მე მგონია, რომ ჩვენ ევროპა მხარს დაგვიჭერს ამ გზაზე. ჩვენ ევროსაბჭოს, ევროკავშირს, ვენეციის კომისიას მოვიწევთ თავიანთი წარმომადგენლების მეშვეობით, გავაკეთებთ სიღრმისეულ შეფასებას და ვეტყვით, რომ აი აგერ არის ჩვენი სასამართლო სისტემა. ამას რა ეშველება? ვეტინგით ეშველება თუ ერთადერთი გზა არის ამ სისტემის სრული რეორგანიზაცია? მე ვფიქრობ, რომ ევროსაბჭოც და ევროსტრუქტურებიც შეიძლება წამოვიდნენ იმ გზაზე, რომ რადიკალური ზომები არის მისაღები. შეიძლება. მაგრამ მეორე გზა ახლა რაც მინდა დავამატო, არის კიდევ ერთი გზა. თუ იქ შეიკრება მოსამართლეთა ბირთვი, რომელიც გამოვა ღიად და ღიად აღიარებს კლანურ მართველობას, რომელიც უკვე 15 წელია სასამართლოში კლანური, 2007-დან რამდენი წელი გავიდა, 2007 წლის შემდეგ, 2007 წლიდან მუშაობს ის კლანი. მე ამაზე ვისაუბრე გასაუბრებაზე. 2007 წლიდან დღემდე არის გასული რამდენი წელი? 2017 10 წელი, ესე იგი 15 წელი ეზე მეტი, 15 წელზე მეტია, ხო? კი ბატონო. და ესე იგი პრაქტიკულად ესე იგი აი ამ 2007 წლიდან დღემდე 2007 წლიდან დღემდე რაც კლანურ მართველობაში რაც კლანი აკეთებდა, ეს უნდა დაიწეროს. და ეს სისტემა როგორ აიწყო, რანაირად აიწყო, ეს უნდა დაიწეროს. ან თქვენ მათ შორის გეიმედებიან მოსამართლეები, რომლებიც არიან სისტემაში, ასე უნდა გავიგოთ? ბატონო, თქვენ მათ შორის გეიმედებიან ეს მოსამართლეები, რომლებიც სისტემაში არიან, მაგრამ ამ ეტაპზე არ ჩანს, რომ ბევრმა შეიძლება გაბედოს საუბარი, იმიტომ რომ აი როდესაც საუბრობთ რაღაც კრიტიკულ აზრზე, გამოკვეთილია დაახლოებით 10-15 ადამიანი, რომელიც აფიქსირებს ხოლმე განსხვავებულ აზრს. ხო, მე ვფიქრობ, რომ იმ 10-15 ადამიანს შეიძლება გაუჩნდეს მომხარდამჭერები და შეიძლება შეიქმნას ბირთვი, რომელიც გამოვა და ამ სისტემურ პრობლემას აღიარებს და ეს ამ აღიარებამ უნდა მიიღოს ფორმალური ხასიათი, ანუ ეს უნდა გაკეთდეს ისევ და ისევ მოსამართლეთა კონფერენციის სახით. თუ მოსამართლეთა კონფერენცია აღიარებს იქ არსებულ სისტემურ პრობლემას, რაც შეიქმნა ამდენი წლების განმავლობაში და კლანის წარმომადგენლები, მე გულისხმობ ის ბირთვი, ვინც არის ჩინჩალაძე, მურუსიძე, ძველი თავმჯდომარეები, რომლებიც მართავდნენ სისტემას, აქ იგულისხმება ის ჩინჩალაძის ირგვლივ ორბიტაზე მყოფი კლანი, თუ ის ხალხი დატოვებს ხელისუფლებას თავისი ნებით და იტყვის, რომ ჩვენ მივდივართ ჩვენი ნებით და ჩვენ აღარ გვინდა რომ სისტემა კიდევ, ანუ ჩვენ აღარ გვინდა რომ კიდევ ჩვენ მართოთ და კიდევ ჩვენ ვიყოთ ძალაუფლებაში და ჩვენ გვინდა რომ ეს სისტემა ჩვენგანაც გათავისუფდეს. ამ შემთხვევაში შეიძლება ამ კორპუსის
გადარჩენა. ამ შემთხვევაში შეიძლება ეს მოქმედი корпуსი გადარჩეს. მაგრამ მე ვფიქრობ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ამას ეს იქნება ძალიან რთული, მაგრამ ამას უნდა მიეცეს აღიარების ფორმა. და ბოლოს გითხარით, აი როგორ დასრულდება ეს კონკურსი თქვენი მელოდინი როგორია? ნებისმიერ შემთხვევაში მე ვფიქრობ კონკურსის შედეგი იქნება პოზიტიური, იმიტომ რომ მე მხარს უჭერ ასევე გიორგი ბურჯანაძეს, რომელიც ჩემი აზრით არის კვალიფიციური კანდიდატი. მას აქვს ძალიან საკმაოდ კარგი გამოცდილება, ესე იგი, სასამართლო სისტემასთან მუშაობის, ადამიანის უფლებებზე მუშაობის, მას აქვს კარგი ცოდნა კონსტიტუციური სამართლის და ადამიანის უფლებების და მე ვფიქრობ, რომ ისიც ასევე იქნება ძალიან კარგი კანდიდატურა იუსტიციის საბჭოში, თუმცა მას დაჭირდება ძალიან ძლიერი მხარდაჭერა. როგორც არასამთავრობო სექტორის მხრიდან, ასევე აკადემიის მხრიდან, ასევე პოლიტიკური ოპოზიციის მხრიდან და ასე შემდეგ. და პლუს ყველაფერს ასევე დიდი მნიშვნელობა აქვს, რა მოხდება 2024 წლის, ანუ წლევანდელი წლის ოქტომბრის არჩევნებზე. თუ არჩევნებზე პოლიტიკური სიტუაცია შეიცვალა და ქართულ ოცნებას აღარ ქონდა მონოპოლია ხელისუფლებაზე, მაშინ იქ ჩდება ახალი შესაძლებლობები. და თრიანად, ანუ ახალი პერსპექტივები ჩდება. სხვა შემთხვევაში, თუ არ შეიცვალა პოლიტიკური ვითარება და ისევ ქართული ოცნებას დარჩა ხელისუფლება და მართველი რგოლი, მაშინ ჩვეულებრივ დარჩება სასამართლოში იგივე დინამიკა, რაც აქამდე იყო, კლანი დარჩება ისევე, როგორც აქამდე იყო და იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრს ექნება ის ფუნქცია, რაც ჰქონდა ნაზი ჯანეძაშვილს, ანადოლიძეს, ვახომ ჭედლიშვილს. ანუ ეს იქნება განსხვავებული აზრის დაფიქსირება, აზრის გამოტანა, საზოგადოებასთან ურთიერთობა, მედიასთან ურთიერთობა, მაგრამ ისინი რადიკალურ გავლენას პროცესზე ვერ მოახდენენ, ვინაიდან რადიკალურ გავლენას ჭირდება პოლიტიკური ნება. პოლიტიკური ნების გარეშე მოდი, ასე ვთქვა, მე უკვე არ მაქვს იმის ილუზია, რომ ქართული ოცნება გაწირავს ამ კლანს. მე არ მაქვს იმის ილუზია, რომ ქართული ოცნება წამოვა ვეტინგზე. მე არ მაქვს იმის ილუზია, რომ ქართული ოცნება მოინდომებს სისტემის რადიკალურ გაჯანსაღებას. ქართული ოცნება გააკეთებს იმას, რასაც აქამდე აკეთებდა. ის ამყარებს კლანის ბერკეტებს, იმიტომ რომ თვითონ სარგებლობს შემდგომ ამ კლანის სერვისებით. არსებობს გარიგება ქართულ ოცნებასა და კლანს შორის და ეს გარიგება არის მყარი. ეს გარიგება არ შეიცვლება, თუ ქართული ოცნება დარჩა ხელისუფლებაში.